მოგესალმებით. დღეს ჩვენ გვაქვს ბოლო ვებინარი მათემატიკის ალგებრის მიმართულებით. ეს არის ალგებრის მიმართულებით მე-18 ვებინარი და აი ამ წინა 17 ვებინარის და დღევანდელი ვებინარის განმავლობაში ჩვენ განვიხილეთ ყველა ეს პროგრამული საკითხი, რომელიც მოითხოვება ეროვნულ გამოცდებზე, მისაღებ გამოცდებზე პროგრამულად რა საკითხების ჩამონათვალიც არის. შესაბამისად, ეს ჩვენი ვებინარები განთავსებულია LG საიტზე და ნებისმიერ მსმენელს შეუძლია იხილოს და როცა დაჭირდება, მაშინ თემატურად დასათაურების მიხედვით ნახოს ის ვებინარი, რომელშიც ჭირდება მას ჩვენი დახმარება, ასე ვთქვათ. კი ბატონო, ესე იგი, ბოლო თემა, ચვენი დღევანდელი თემა ეს არის ხდომილობა და ალბათობა. ჩვენ განვიხილავთ ხდომილობებს, ხდომილობათა სივრცეს, ოპერაციებს ხდომილობებზე, შემდგომ კი ხდომილობის ალბათობას, გამოთვლის ფორმულებს და გეომეტრიულ ალბათობას. ეხ მას შემდეგ, რაც მცირე თეორიულ საკითხებს შევეხებით, განვიხილავთ შემდეგ ტრადიციულად განვიხილავთ იმ დავალებებს, რომლებიც ალბათობასთან დაკავშირებით არის ეროვნულ გამოცდების ბილეთებში. თვითონ ალბათობის თემა საწყის წლებში არ იყო პროგრამაში, რაღაც როგორც მახსოვს 2010 წლიდან ჩაერთო, ან 9 წლიდან, და შემდგომ უკვე ყოველწლიურად 1-2 დავალება არის ხოლმე, რომელიც შეეხება ალბათობის საკითხს. ალბათობის თემა მიბმულია კომბინატორიკის საკითხთან, ანუ ალბათობაში გამოთვლებში ხშირად ვიყენებთ კომბინატორიკის წესებს, ფორმულებს, ამიტომ ალბათობის დავალებებთან მუშაობისას უნდა კარგად გვახსოვდეს კომბინატორიკის წესები, ეს იყო გამრავლების წესი, შეკრების წესი, გადანაცვლება, ჯუბდება და წყობა. და შესაბამისად ის ფორმულები, რომლებიც აი ამ კომბინატორიკის სხვადასხვა წესის გამოთვლების დროს გამოიყენება. ეხლა გადავალთ პრეზენტაციაზე და მე მოვიხილავთ თეორიულად ხდომილობისა და ალბათობის საკითხებს. კარგით, ესე იგი, აქ დასაწყისში ჩამოთვლილია საკითხები, რომელსაც შევეხებით დღეს. ეს არის ხდომილობათა სივრცე, ხდომილობის ალბათობა, ოპერაციები ხდომილობებზე და გეომეტრიული ალბათობა. ვიწყებთ ელემენტარულ ხდომილობათა სივრცით, მაგრამ სანამ უშუალოდ ელემენტარულ ხდომილობათა სივრცეზე ვისაუბრებდეთ, მანამ მინდა 1-2 სიტყვით გითხრათ, ასე ვთქვათ, ალბათობასთან დაკავშირებული ხდომილობაში რა იგულისხმება და როგორ აღწერთ ჩვენ ამ პროცესს, ხო? ესე იგი, ალბათობა ეს არის მათემატიკის დარგი, რომელიც ყველაზე, ასე ვთქვათ, უფრო არის დამოკიდებული ყოფით სიტუაციასთან, ანუ ეგრეთ წოდებულ ექსპერიმენტთან, მაგალითად კამათლის გაგორება სიტყვაზე 5-დან, რომლებშიც ბურთულებია დანომრილი, ერთ-ერთი ბურთულის ამოღება, ბანკოს ქაღალდის არჩევა და ასე შემდეგ, ხო? აი, როდესაც აი ასეთი ტიპის ექსპერიმენტებს ვიხილავთ, ასეთ დროს მათემატიკურად, მათემატიკურ მოდელს მას ჩვენ შეუსაბამებთ სიმრავლეს. ანუ, როდესაც აქ საუბარია ელემენტარულ ხდომილობათა სივრცეზე, საუბარია სიმრავლეზე, რომელიც შეიძლება ჩვენ გამოვიყენოთ აი ამ პროცესის აღწერისათვის.
ესე იგი, უშუალოდ ექსპერიმენტის მიხედვით ვისაუბრებთ ახლა ჩვენ აი ამ ელემენტარულ ხტომილობათა სივრცესთან დაკავშირებით. პირველი მაგალითი იყოს ასეთი, პირველი ექსპერიმენტი. მონეტის აგდება. მაშინ, როდესაც ჩვენ მონეტას ვაგდებთ, ვიცით, რომ მონეტას აქვს ორი მხარე, გერბი და საფასური, იგულისხმება, რომ მონეტა არის, ასე ვთქვათ, არაყალბი, ანუ რომელ მხარეზე დავარდება, ანუ რომელი ზედაპირი იქნება ზემოთ, არ არის აი ამ მონეტის, ასე ვთქვათ, მასალაზე დამოკიდებული, თანაბარ შესაძლებლობიანია. შესაბამისად, ელემენტარულ ხტომილობათა სივრცე, რომელიც ჩვენ აღნიშნეთ ომეგა 100, და ეს სივრცე, როგორც ვთქვით, არის სიმრავლე, არის ორელემენტიანი რა, გერბი და საფასური. ხომ მართალია? ესე იგი, სივრცე ეს არის ყველა იმ შესაძლებლობის, ყველა იმ ვარიანტის ჩამონათვალი, რომელიც შეიძლება მოხდეს ამა თუ იმ ექსპერიმენტის დროს. შემდეგ მაგალითებით, ასე ვთქვათ, ამ საკითხში უკეთ გავერკვევით, ხომ? თუ ვაგორებთ ერთ კამათელს, ხო? კამათელი ვიცით, რომ არის კუბის ფორმის და მის წახნაგებზე არის წერტილები 1-დან 6-ის ჩათვლით, ნუ შესაბამისად ამ წერტილებს რიცხვები შეუსაბამოთ. მაშინ, როდესაც ვაგორებთ კამათელს, ვაგდებთ კამათელს, მაშინ იგულისხმება, რომ ეს თითოეულის მოსვლა ზედა წახნაგზე არის თანაბარ შესაძლებლობიანი, ანუ ერთი მასალით არის, ასე ვთქვათ, გაკეთებული და არ არის რომელიმე წახნაგზე დავარდნა, ასე ვთქვათ, უპირატესობის მქონე. შესაბამისად, ომეგა სივრცე ერთი კამათლის გაგორებისას იქნება 6 ელემენტიანი, 1-დან 6-ამდე რიცხვების ჩათვლით. ეს რიცხვები შეესაბამება კამათელზე წერტილთა რაოდენობას. ესე იგი, ომეგა სივრცე ეს ყოფილა ყველა შესაძლო ვარიანტების ჩამონათვალი, ხო? ამა თუ იმ ექსპერიმენტის დროს. ეხლა ნახეთ, ვაგორებთ ორ კამათელს. Ну, პირობითად ერთი იყოს თეთრი და მეორე იყოს წითელი და როდესაც ვაგორებთ ორ კამათელს, ომეგა სივრცესთან დაკავშირებით, ასე ვთქვათ, წინასწარ ჭირდება გარკვეული მსჯელობა. ნახეთ, ომეგა სივრცე, როგორც ვთქვით, ეს არის სიმრავლე, ხო? იმ ელემენტებისა, რომელი ელემენტებით შეიძლება განხორციელდეს ამა თუ იმ ექსპერიმენტის დროს. შესაბამისად, როდესაც ერთ კამათელს ვაგორებთ, ხო, რო დავხედავთ ამ კამათელს, კამათელზე შეიძლება ნებისმიერი რიცხვი, წერტილის რაოდენობა იყოს 1-დან 6-ამდე. მაგრამ როდესაც ვაგორებთ ორ კამათელს, მაშინ ჩვენ, ასე ვთქვათ, ჩანაწერი რო გავაკეთოთ, უკვე ერთ რიცხვს კი არ ჩავწერთ. ანუ ჩავწერთ ორ რიცხვს, თეთ კამათელზე რა მოვიდა და წითელ კამათელზე რა მოვიდა. ხო მართალია? შესაბამისად, უკვე ეს ომეგა სივრცე, ანუ ომეგა სიმრავლე შედგება არა რიცხვებისაგან, არამედ რიცხვთა წყვილებისაგან. და როგორი რიცხვთა წყვილებისაგან შეიძლება იყოს ომეგა სივრცე შედგენილი? აი ამ სურათზე თქვენ ხედავთ ცხრილის საშუალებით, ხომ? წერია თეთრი, წითელი და წერია 1-1, ხომ? ანუ თქვათ, თეთრზეც მოვიდა 1 და წითელზეც მოვიდა 1. მის ქვემოთ წერია 2-1, ანუ თეთრზე, თეთრ კამათელზე ვხედავთ 2-ანს, ხოლო წითელ კამათელზე 1-ანს. აქ გვაქვს კიდევ 1-2. რა განსხვავება აი ამ 2-1-სა და 1-2-ს შორის? კომბინატორიკის ენაზე განსხვავება არის დალაგებაში, ხომ მართალია? ესე იგი, აქ უკვე თეთრზე არის 1 და წითელზეა 2. შესაბამისად, ეს ვარიანტი და ეს ვარიანტი არის სხვადასხვა. Ну, კამათელს თქვათ, ვიყენებთ ნარდის თამაშის დროს და ნარდის თამაშის დროს რომელზე მოვა 2 და რომელზე 1, არა აქვს მნიშვნელობა, მაგრამ ალბათობის თეორიაში აქვს მნიშვნელობა და ამიტომაც ეს ჩვენ განხილული გვაქვს სხვადასხვა ვარიანტად.
შესაბამისად თუ ამ ცხრილს გადავავლებთ თვალს, ანუ 1-1 ეს არის ომეგა სივრცის ერთი ელემენტი. მაგალითად, ერთი კამათლის გაგორებისას ერთი ელემენტი იყო 1-იანი. ხოლო ორი კამათლის გაგორებისას ერთი ელემენტი არის რიცხვთა წყვილი 1-1 და არა ცალკე მაგალითად აქროწერია 2-იანი, ან აგეროწერია სიტყვაზე 5-იანი. ორი კამათლის გაგორებისას 5-იანი არ იქნება ომეგა სივრცის ელემენტი. ომეგა სივრცის ელემენტი აუცილებლად უნდა იყოს რიცხვთა წყვილი. ესე იგი, აი აქ ჩამონათვალში თუ სიტყვაზე პირველ ჩანაწერად მივიჩნევთ თეთრს და მეორეს წითელს, მაშინ გვაქვს 1 თეთრზე მოვიდა 1-იანი, მასთან შეიძლება წითლების ვარიანტი კომბინაციაში იყოს რამდენი? 6. 1-1, 1-2, 1-3, 1-4, 1-5, 1-6. ხომ არ თალია? შემდეგ თუ თეთრზე გვაქვს 2-იანი, ასევე 6 ვარიანტი და ყველა ვარიანტი აქ არის ჩამოწერილი და საბოლოოდ თუ დავითვლით ვარიანტების რაოდენობას, მივიღებთ 36-ს. ესე იგი, ორი კამათლის გაგორებისას კამათელზე მოსული წყვილების ყველა შესაძლო ვარიანტი არის 36. მე აქ ვთქვი კამათელზე მოსული წყვილების, ხოლო ხტომილობათა ენაზე აი ამ თითოეულ წყვილს ცალ-ცალკე ეწოდება ელემენტარული ხტომილობა. მაგალითად, როდესაც ჩვენ ვაგდებდით ერთ მონეტას, მაშინ ელემენტარული ხტომილობა იყო გერბი, ელემენტარული ხტომილობა ცალკე იყო საფასური. ანუ ომეგა სივრცე შედგებოდა ორი ელემენტარული ხტომილობისაგან. როდესაც ჩვენ ვაგორებთ ერთ კამათელს, მაშინ ომეგა სივრცე შედგება 6 ელემენტარული ხტომილობისაგან, ანუ 3-იანი მაგალითად არის ელემენტარული ხტომილობა. ასევე 6-იანიც არის ელემენტარული ხტომილობა. ხოლო როდესაც ვაგორებთ ორ კამათელს, მაშინ ელემენტარული ხტომილობა ვთქვათ აგერ 3-2, ან 4-5, ან 5-1 და ასე შემდეგ. ანუ ომეგა სივრცე ორი კამათლის გაგორებისას შედგება 36 ელემენტარული ხტომილობისაგან. მომავალში ბევრი ექსპერიმენტის დროს ჩვენ ელემენტარული ხტომილობა როგორი აგებულებისა, ეს კარგად უნდა გავიაზროთ, ხოლო ყველა ელემენტარულ ხტომილობას ყოველთვის ვერ ჩამოვწერთ. მაგალითად, ერთი კამათლის გაგორებისას ჩამოვწერთ ახლა 6 ელემენტს. მონეტის აგდებისასაც, ორი მონეტაც რო იყოს, ორი კამათლის გაგორებისასაც, ესე იგი, შეგვიძლია ჩამოვწეროთ ყველა ელემენტი, ნუ 36 წყვილი გვაქვს, რიცხვთა წყვილი გვაქვს ჩამოსაწერი, მაგრამ მომავალში, ასე ვთქვათ, ალბათობის გამოთვლის დროს ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის აი ამ ელემენტარულ ხტომილობათა რაოდენობა. რატომ? იმიტომ რომ თუ სამ კამათელს გავაგორებთ, მაშინ ელემენტარულ ხტომილობათა სივრცე შედგება სამეულებისაგან, ხო? სამი კამათლის გაგორებისას სამი ჩანაწერი უნდა გავაკეთოთ ერთი გაგორებისას, სამი რიცხვის, ასე ვთქვათ, თანმიმდევრობა. და თუ ამას აი ამ ლოგიკით, რა ლოგიკითაც დავთვალეთ, ესე ვთქვათ, ორი კამათლის გაგორებისას, მაშინ იქ გვექნება 36 × 6, ანუ 216 ელემენტარული ხტომილობა. ყველა ამ სამეულის ჩამოწერა, რა თქმა უნდა, დიდ დროს წაიღებს, ამიტომ ალბათობის გამოთვლის დროს ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ აი ეს რიცხვი დავადგინოთ ელემენტარულ ხტომილობათა საერთო რაოდენობისა. და ასე ვთქვათ, იმისთვის რომ ეს რიცხვი დავადგინოთ და ლოგიკურად დავთვალოთ, საჭიროა ელემენტარული ხტომილობის აგებულების დანახვა კონკრეტული ექსპერიმენტის დროს. ეხლა ნახეთ, აი ქვემოთ გვიწერია: ომეგა სიმრავლის ყოველ ელემენტს ელემენტარული ხტომილობა ეწოდება და ვისაუბრეთ ამაზე, ხოლო ომეგა სიმრავლის ყოველ ქვესიმრავლეს ეწოდება ხტომილობა. მაგალითად, აქ რო ავიღოთ სიტყვაზე პირველ სტრიქონში რაც გვიწერია, ეს იქნება ხტომილობა. როგორ შეიძლება გამოვთქვათ ეს ხტომილობა ქართულად?
ესე იგი თეთრ კამათელზე მოვა ერთიანი, ხო? აი ეს სიმრავლე პირველ სტრიქონში რა წერია, შეიძლება ასე აღწეროთ. თეთრ კამათელზე მოვა ერთიანი. მართლაც აქ ყველგან პირველი თქვით ჩვენ რომ არის თეთრი, გვაქვს ერთიანები. ხოლო წითელზე ჩვენ არაფერი არ გვითხავს, ამიტომ წითელზე შეიძლება ერთის მოვიდეს 2, 3 და ასე შემდეგ. ანუ ეს წინადადება, რომ ორი კამათლის გაგორებისას, თეთრი და წითელი კამათლის გაგორებისას, თეთრ კამათელზე მოვა ერთიანი, ეს უკვე არის ხდომილობა. ეს არ არის ელემენტარული ხდომილობა, იმიტომ რომ რამდენიმე ელემენტისაგან შედგება და ეს ხდომილობა არის ომეგა სივრცის ქვესიმრავლე, სიმრავლეთა ენაზე. ხო მართალია? იმიტომ რომ აი ეს პირველ სტრიქონში ჩაწერილი ასე თქვათ წვილები მთლიანად ომეგა სივრცის ქვესიმრავლეა. ესე იგი, ომეგა სივრცის ნებისმიერ ქვესიმრავლეს ეწოდება ხდომილობა. კარგით. ეხლა, როდესაც ჩვენ ხდომილობა განსაზღვრეთ, ეხლა შეგვიძლია ვისაუბროთ ხდომილობის ალბათობაზე. და ეს რომ კარგად იყოს გასაგები, ჯერ ასე თქვა ხდომილობის ალბათობის ფორმულას ჩავწერთ და შემდეგ კონკრეტული მაგალითებით ვისაუბრებთ რაზეა საუბარი. ესე იგი, აა გვაქვს რაიმე ხდომილობა კონკრეტული ექსპერიმენტის დროს. და უკვე თქვით ჩვენ რომ ხდომილობა ეს ნიშნავს ომეგა სივრცის ნებისმიერ ქვესიმრავლეს. P10 აღნიშნულია ახტომილობის ალბათობა. P ჩილებში ჩაწერილი ახტომილობა ნიშნავს ახტომილობის ალბათობას. და ის ტოლია. ასიმრავლის ელემენტთა რაოდენობა, როდესაც სიმრავლეს წინ n პატარა უწერია, იგულისხმება ასიმრავლეში ელემენტთა რაოდენობა. შეფარდებული ომეგა სივრცეში, ანუ მთლიან სივრცეში ელემენტარ ხდომილობათა სივრცეში ელემენტთა რაოდენობასთან. შესაბამისად, ჩვენ რადგან თქვით, რომ ნებისმიერი ა ხდომილობა ეს არის ომეგა სივრცის ქვესიმრავლე, ამიტომ ა სიმრავლეში ელემენტთა რაოდენობა ნაკლებია ან ტოლია ომეგა სივრცეში ელემენტთა რაოდენობაზე. ტოლი რა შემთხვევაში იქნება? თუ კი ა ხდომილობა არის თვით ომეგა სივრცე. და ჩვენ ვიცით, რომ ნებისმიერი სიმრავლე თავისი თავის ქვესიმრავლეა. როდესაც ა სიმრავლე ტოლია ომეგა სიმრავლისა, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ა სიმრავლე მაინც ომეგა სიმრავლის ქვესიმრავლეა. უბრალოდ ემთხვევა ომეგა სიმრავლეს. შესაბამისად, აი ქვემოთ ვიწერია, რომ ალბათობა P ნიშნავს ალბათობას. ა ხდომილობისა ნაკლებია ან ტოლია 1-ზე. 1-ის ტოლი როდის გახდება? როდესაც ა ტოლია ომეგასი. თუ ა ისეთი ქვესიმრავლეა, რომელიც ომეგა სიმრავლეზე ნაკლებ ელემენტს შეიცავს, ანუ თუ ომეგა სიმრავლეს არ უდრის, ის აუცილებლად ნაკლებ ელემენტს შეიცავს, მაშინ ალბათობის რიცხვი იქნება 1-ზე ნაკლები, ანუ ეს იქნება წესიერი წილად. აქ ვიწერია მეტია ან ტოლია 0-ზე. რას ნიშნავს მეტია ან ტოლია 0-ზე? მეტია 0-ზე გასაგები იქნება, მაგრამ ტოლია 0-ზე რას ნიშნავს? ნახეთ. როდესაც ა ხდომილობა, ჩვენ თქვით, რომ ა ხდომილობა არის ომეგა სივრცის ქვესიმრავლე. ნებისმიერი სიმრავლის ქვესიმრავლე არის ცარიელი სიმრავლე. ანუ თუ ა ხდომილობა შედგება ცარიელი სიმრავლისგან, ანუ ელემენტები ა ხდომილობაში არ აქვს ა სიმრავლეში, მაშინ ელემენტთა რაოდენობა მასში იქნება 0-ის ტოლი. და 0 რო გავყოთ ნებისმიერ რიცხვზე, გარდა 0-ისაც ხადია, მივიღებთ 0-ს. ამიტომ ალბათობა შეიძლება იყოს 0-ის ტოლიც. ჩვენ ნახავთ ამის მაგალითსაც. კარგით, ეს ფორმულა ჩვენ განმარტეთ. ეხლა იმისთვის რომ კარგად გავიაზროთ ეს ფორმულა, განვიხილოთ კონკრეტული მაგალითები. ა ხდომილობა იყოს მონეტის აგდებისას მოვა გერბი, ხო? ერთი მონეტის აგდებაზეა საუბარი. ამიტომ პირველ რიგში განსაზღვროთ ომეგა სივრცე.
ომეგა სივრცე იქნება ორ ელემენტიანი, ხო მართალია? ამიტომ რომ მონეტის აგდებისას ორი შესაძლო ვარიანტი გვაქვს: გერბი ან საფასური. ა ხდომილობა იქნება ერთ ელემენტიანი, რატომ მოვა გერბიო, საფასური არ გვაწყობს. ესე იგი, ასიმრავლეში უნდა გქონდეს ერთი ელემენტი გერბი. მაშინ ა ხდომილობის ალბათობა, ანუ პა ტოლია ნა შეფარდებული ნ ომეგასთან, ასიმრავლის ელემენტთა რაოდენობა შეფარდებული ომეგასიმრავლის ელემენტთა რაოდენობასთან, ასიმრავლეში გვაქვს ერთი ელემენტი და დავწერეთ ერთი, ომეგაში გვაქვს ორი ელემენტი და მივიღეთ ერთი მეორედი. ანუ ალბათობა იმისა, რომ როდესაც მონეტას ვაგდებთ, მოვა გერბი, იქნება რიში ტოლი ერთი მეორედ. Ну, გასაგებია ესეც, ასე ვთქვათ, ლოგიკურადაც, ხომ? საფასურის მოსვლის ალბათობაც იქნება ერთი მეორედ. იბეთო. ეხლა განვიხილოთ მეორე მაგალითი. ბეხტომილობა იყოს ასეთი: ერთი კამათლის გაგორებისას მოსული რიცხვი მეტია 6-ზე. რადგან ერთ კამათელს ვაგორებთ, ამიტომ ომეგა სივრცე იქნება 6 ელემენტიანი, ხო მართალია? ხოლო ბესიმრავლე იქნება ცარიელი სიმრავლე, რატომ? ერთი კამათლის გაგორებისას მოსული რიცხვი მეტია 6-ზე, ხო? 6-ზე მეტი ომეგა სივრცეში არც ერთი რიცხვი არ გვაქვს, ამიტომ ბესიმრავლე იქნება ცარიელი სიმრავლე. ამიტომ აქ შეცდომით მიწერია პა უნდა მეწეროს პბ, გასაგებია, ხო? პბ, ანუ ბ ხდომილობის ალბათობა ტოლი იქნება ბ სიმრავლეში ელემენტთა რაოდენობა შეფარდებული ომეგა სიმრავლეში ელემენტთა რაოდენობასთან. ანუ 0 შეფარდებული 6-დან და მივიღებთ 0-ს. როდესაც ალბათობა 0-ის ტოლია, ამბობენ, რომ ეს არის შეუძლებელი ხდომილობა. თვითონ ეს ტერმინებიც გასაგები უნდა იყოს ჩვენთვის, მართლაც ერთი კამათლის გაგორებისას 6-ზე მეტი რიცხვის მოსვლა შეუძლებელია, ანუ შეუძლებელი ხდომილობა. კარგი. განვიხილოთ შემდეგი მაგალითი. C ხდომილობა იყოს ასეთი: ერთი კამათლის გაგორებისას მოსული რიცხვი არ აღემატება 6-ს, ხო? ისე ომეგა სივრცე იქნება 6 ელემენტიანი, ხოლო C სიმრავლე იქნება ომეგა სიმრავლის ტოლი, იმიტომ რომ ერთი კამათლის გაგორებისას მოსული არც ერთი რიცხვი 1 2 3 4 5 და 6 არ აღემატება 6-ს. ამიტომ C სიმრავლე იქნება ომეგა სიმრავლის ტოლი და ასევე 6 ელემენტიანი. ამიტომ ალბათობა C ხდომილობისა, ერთი კამათლის გაგორებისას მოსული რიცხვი არ აღემატება 6, ტოლი იქნება NC შეფარდებული N ომეგასთან, ანუ 6 შეფარდებული 6-დან და მივიღეთ 1. როდესაც ალბათობა 1-ის ტოლია, ასეთ ხდომილობას უწოდებენ აუცილებელ ხდომილობას. და ეს ტერმინიც გასაგები უნდა იყოს, ხო? კამათელს რო ვაგორებ, აუცილებლად მოსული რიცხვი არ აღემატება 6. შეგვიძლია თამამად ვთქვა, ხო მართალია? ამიტომ ალბათობა იმისა, რომ არ აღემატება 6, იქნება 1-ის ტოლი და ასეთ ხდომილობას უწოდებენ აუცილებელ ხდომილობას. განვიხილოთ D ხდომილობა: ორი კამათლის გაგორებისას მოსული რიცხვთა ჯამი არ აღემატება 4-ს. ეხლა ნახოთ. ნახეთ, ომეგა სივრცე მე არ ჩამოვწერე, მაგრამ აი აქ n ომეგა უნდა იყოს 36. რატომ? იმიტომ რომ აი ჩვენ წინა მაგალითში ნახეთ, რომ ასე დროს ომეგა სივრცე შედგება 36 ელემენტისგან. აქ 36 იგულისხმება. ხოლო d ხდომილობა, რომელიც ომეგა სივრცის აი ამ ქვესიმრავლეა, ესე იგი, რომელიც წყვილები, ესე იგი, ორი კამათლის ჯამი არ აღემატება 4-ს. აბა ნახოთ რომელი. 1-1 აქ მაყოფილებს? კი, 1+1 არ აღემატება. 1-2 აქ მაყოფილებს. 1-3 აქ მაყოფილებს, იმიტომ რომ ჯამი 4-ია და 4 4-ს არ აღემატება. 1-4 უკვე არ აქ მაყოფილებს. შემდეგ 2-1 აქ მაყოფილებს, 2-2 აქ მაყოფილებს,
ესენი აღარ აკმაყოფილებს და კიდევ 3-1 აკმაყოფილებს. აი აქ ჩამოწერილია D სიმრავლის ელემენტები, რომელიც ომეგა სიმრავლის ქვესიმრავლეა და შედგება ასეთი წყვილებისაგან: 1 1 1 2 1 3 2 1 2 2 და 3 1. საბოლოო ჯამში ალბათობის გამოსათვლელად D ხდომილობისა ჩვენ გვჭირდება D სიმრავლეში ელემენტთა რაოდენობა: 1 2 3 4 5 6. ამიტომ ტოლი იქნება ND შეფარდებული N ომეგასთან, ანუ 6 შეფარდებული 36-დან და მივიღეთ შეკვეცის შედეგად 1/6. ესე იგი, ორი კამათლის გაგორებისას, რომ ჯამი არ აღემატება 4-ს, ამისი ალბათობა არის 1/6. გასაგებია, ესე იგი, თვითონ მსვლელობა პირველ რიგში ომეგა სივრცე როგორი ელემენტარული ხდომილობებისაგან შედგება, შემდეგ ომეგა სივრცეში ელემენტთა რაოდენობა, რომელიც აი ამ წილადურ ჩანაწერში იწერება ყოველთვის მნიშვნელში, ხოლო კონკრეტული ხდომილობა A, B, C, D, რა წინდა სახელი დავარქვათ, უნდა იყოს ამ ომეგა სიმრავლის ქვესიმრავლე და საბოლოო ჯამში ჩვენ აი ამ ხდომილობის ელემენტთა რაოდენობა გვაინტერესებს ალბათობის გამოთვლის დროს. თუ ზეპირად დავთვლით, შეგიძლია ზეპირად დავთვალოთ, გარკვეულ შემთხვევებში შეიძლება ჩამოწერაც გავაკეთოთ, თუ გონივრულად ადგილად ჩამოსაწერი რაოდენობა და ისე გამოთვალოთ ალბათობა. კარგი. ეხლა განვიხილოთ ოპერაციები ხდომილობებზე, ხო? ესე იგი, პირველ რიგში შევთანხმდეთ, როდესაც ჩვენ ვამბობთ ხდომილობას, ხდომილობა ეს არის ქართულად ჩამოყალიბებული წინადადება. მაგალითად, ლატარიის, ასე ვთქვათ, ბორბალში, სადაც ბურთულებია ჩაყრილი 1-დან, გადანომრილი 1-დან 36-მდე, ხო? ვთქვათ, ხდომილობა იქნება: პირველი ბურთი, პირველი გამოსული ბურთი იქნება კენტი. ხდომილობა ეს წინადადება, რომელიც მე ჩამოვაყალიბე, მაგრამ როდესაც ჩვენ გვინდა რა არის ალბათობა იმისა, რომ პირველი მოსული რიცხვი იქნება კენტი, უკვე უნდა გადავიდეთ სიმრავლეთა ენაზე. პირველ რიგში ომეგა სივრცე იქნება 36 ელემენტიანი, 1-დან 36-მდე გადანომრით არის ეს ბურთულები, ხოლო ეს კონკრეტული ახტომილება იქნება 18 ელემენტიანი, რატომ? იმ 36 ბურთულაში 18 ლუცია და 18 კენტ ნომრიანი, ხომ არ თალია? ამიტომ ამ შემთხვევაში ჩვენ ზეპირად დავთვალეთ ამ სიმრავლეში ელემენტთა რაოდენობები, ანუ პირველი რიცხვი მოვა კენტი, ყოფილა 18 36-დი, ანუ 1/2 ტოლი. სიტყვაზე ასევე ხდომილობა, ბეხტომილობა დავარქვათ. პირველად მოსული რიცხვი იქნება მარტივი, ხო? აი ისევ აი ამ ბორბალზე გვაქვს საუბარი. შესაბამისად, ქვემოთ ისევ რა რიცხვი დაიწერება 36, ხოლო ზემოთ რა რიცხვი უნდა დავწეროთ, როგორ უნდა მივხვდეთ? B სიმრავლის ელემენტები ან უნდა ჩამოვწეროთ, ან ზეპირად დავადგინოთ, ხო? მოდი დავადგინოთ. B სიმრავლეში რა ელემენტები შევა? რომელი რიცხვებია მარტივი, ხო? 2, 3, 5, 7, 11, 13, 17, 19, 23, 29, 31 და მორჩა. 11 დავთვალე, თუ არა ამერია თითითე ვითვლიდი, თუ არა და უნდა ჩამოვწეროთ, ხო? შესაბამისად, მარტივი პირველად მარტივი რიცხვის მოსვლის ალბათობა ყოფილა 11/36. ესენი სიტყვიერად იმისთვის გითხარით, დამატებით ეს მაგალითები, რომ ალბათობის გამოთვლის დროს პირველ რიგში ომეგა სივრცეში ვითვლით ელემენტებს და იმ რიცხვს წერთ ნიშნულში, შემდეგ კონკრეტულ ხდომილობაში, რომელიც ომეგა სივრცის ქვესიმრავლეა, ვითვლით ელემენტებს და იმ რიცხვს წერტ. ეს არის ხელშემწყობ ვარიანტთა რაოდენობა და იმ ხელშემწყობ ვარიანტთა რაოდენობის რიცხვს წერტ მრიცხველში.
მიღებული წილადი არის კონკრეტული ხდომილობის ალბათობა. Კარგი. ეხლა ნახეთ, ოპერაციები ხდომილობის საწინააღმდეგო ხდომილობა აღინიშნება A ზედა ხაზით, ხო? რას ნიშნავს საწინააღმდეგო ხდომილობას? მაგალითად, იქ ქონდა ხდომილობა მოვა მარტივი რიცხვი, საწინააღმდეგო ხდომილობა იქნება არ მოვა მარტივი რიცხვი. გასაგებია, ხო? საწინააღმდეგო ხდომილობის ალბათობა ტოლია ერთს გამოკლებული მოცემული ხდომილობის ალბათობა. მაგალითად, იქ ხომ მივიღეთ, რომ მარტივი რიცხვის მოსვლის ალბათობა იყო 11-36. მაშინ არ მოვა მარტივი რიცხვი, მისი ალბათობა იქნება რა? ერთს გამოკლებული 11-36, 25-36. გასაგებია ესეც ლოგიკურად, იმიტომ რომ დანარჩენი ყველა არამარტივი იქნებოდა და მათი მოსვლა იქნებოდა 25-36. კარგით. A და B ხდომილობების გაერთიანება. ხდომილობები, როგორც ვიცით, სიმრავლეებია. სიმრავლეების გაერთიანება ჩაიწერება ასე: ხდომილობა ოდნავ რო განასხვავონ, ჩაწერენ ასე A+B. ანუ A+B-ში იგულისხმება A და B სიმრავლეების გაერთიანება, ანუ ხდომილობების ჯამი. ეს არის შესაბამისი სიმრავლეების გაერთიანება. შემდეგ, A და B ხდომილობების თანაკვეთა. თანაკვეთა, როგორც ვიცით, სიმრავლეების ჩაიწერება აი ამ სიმბოლოთი. ხდომილობების ენაზე ჩაიწერება როგორც ნამრავლი. ხდომილობა ეს არის სიმრავლე და ხდომილობების ნამრავლი ეს არის შესაბამისი სიმრავლეების თანაკვეთა. ეხლა ნახეთ, A და B ხდომილობებს ეწოდებათ არათ არსებადი, თუ მათი თანაკვეთა არის ცარიელი სიმრავლე, ანუ ნამრავლიც არის ცარიელი სიმრავლე. რას ნიშნავს, რომ A და B-ს თანაკვეთა არის ცარიელი სიმრავლე? A და B ხდომილობებს არ აქვთ საერთო ელემენტები. ასეთ შემთხვევაში ამბობენ, რომ A და B ხდომილობები არის არათ არსებადი. თუ საერთო ელემენტი აქვთ ერთი მაინც, მაშინ თავსებადი ხდომილობებია. ანუ განმარტებაა ეს. შემდეგ, A თუ A და B ხდომილობები არათავსებადია, მაშინ მათი ჯამის ალბათობა, ანუ მათი გაერთიანების ალბათობა ტოლია თითოული ალბათობის ჯამისა. მაგალითად, მოვა მარტივი რიცხვი და თქვათ მოვა კენტი რიცხვი იმაზე, რა ქვია, პირველ ბურთულაზე და მოვა ლუწი რიცხვი, A და B ხდომილობები რო იყოს, ისინი არათავსებადია, იმიტომ რომ კენტებში გვექნება მხოლოდ სიმრავლეში კენტების ჩამონათვალი, ლუწებში გვექნება ლუწების ჩამონათვალი. მაშინ მოვა კენტი ან ლუწი, ეს უკვე არის A+B, ანუ გაერთიანება. მისი ალბათობა იქნება 18-36+18-36, ანუ ერთი სტორი. ხო? მართლაც კენტი ან ლუწი მოვა, ხო? სხვანაირი, ასე ვთქვათ, ნატურალური რიცხვი ხო არ არსებობს? ნატურალური რიცხვი ან კენტია ან ლუწი. კარგი. მაგრამ თუ A და B ხდომილობები თავსებადია, მაშინ A+B-ს ალბათობა ტოლია თითოეულის ალბათობების ჯამს გამოკლებული მათ თანაკვეთაში, რაც აქვს საერთო იმისი ალბათობა. ეს აი ეილერის ისინი რომ სიმრავლეებზე რომ მოქმედებდით, იმისი ანალოგიურია, მხოლოდ იქ ქონდა N+B, N+NB და -NA-ს თანაკვეთა B-სთან. გასაგებია, ეს ფორმულა გამოიყენება, როდესაც თავსებადია, თუ არათავსებადია, მაშინ გამოიყენება ეს ფორმულა. და ბოლო განმარტება, A და B ხდომილობებს ეწოდება ურთიერთდამოუკიდებელი, თუ ნამრავლის ალბათობა ტოლია თითოეულის ალბათობების ნამრავლისა. თუ P A-ს თანაკვეთა B-სთან ტოლია P-ა გამრავლებული P-B-ზე, მაშინ ამბობენ, რომ A და B ხდომილობები დამოუკიდებელი ხდომილობებია. ეს მნიშვნელოვანია გამოთვლების პროცესში. და ბოლო თეორიული საკითხი, რომელიც უნდა განვიხილოთ, ეს არის გეომეტრიული ალბათობა. გეომეტრიულ ალბათობას განვიხილავთ კონკრეტული მაგალითის გამოყენებით. მაგალითი გვაქვს ასეთი.
წრიული ფორმის სამიზნეში ჩახაზულია კვადრატი. ხედავთ, წრიული ფორმის სამიზნეა და მასში ჩახაზულია კვადრატი. კვადრატი ჩახაზულია ნიშნავს, რომ ამ კვადრატის წვეროები მდებარეობს წრეწირზე. თუ ნახაზი ახლა ძალიან კარგად არ არის გაკეთებული, ასე უნდა ვიგულისხმოთ. მსროლელი ისრის ისარს, რომელიც აუცილებლად ხდება წრის შიგნით. მაგრამ წრის შიგნით შეიძლება მოხდეს კვადრატშიც და კვადრატის გარეთაც. რისი ტოლია ალბათობა იმისა, რომ ისარი მოხდება კვადრატში. ესე იგი, წრეში აუცილებლად ხდება, ჩვენ გვინდა დავადგინოთ ალბათობა იმისა, რომ მოხდება კვადრატში. ეხლა ნახეთ. ამ შემთხვევაში წრე და კვადრატი ეს არის ბრტყელი ფიგურები, ხო? და ასეთ შემთხვევაში ალბათობა ახტომილობისა და ახტომილობა არის ის არის მოხდება კვადრატში. აი ეს არის ტომილობა. ტოლია ხელშემწყობი ფიგურის ფართობი შეფარდებული მთლიანი ფიგურის ფართობთან. ეს ასე ვთქვათ, ბრტყელი ფიგურების შემთხვევაში ყოველთვის ასე გამოიყენება. ხელშემწყობი, ასე ვთქვათ, ფიგურის ფართობი უნდა შევაფარდოთ მთლიანი ფიგურის ფართობთან. როდესაც წრფივი გვას ვთქვათ მონაკვეთში რომელ ნაწილში მოხდება, მაშინ ხელშემწყობი მონაკვეთის სიგრძე უნდა შევაფარდოთ მთლიანი მონაკვეთის სიგრძესთან. ან მონაკვეთების ნაწილებით შეიძლება იყოს. თუ სივცითი ფიგურა, მაშინ ხელშემწყობი სივცითი ფიგურის მოცულობა უნდა შევაფარდოთ მთლიანი სხეულის მოცულობასთან. ესე იგი, აი ეს არის განმარტება ბრტყელი, ასე ვთქვათ, ფიგურების შემთხვევაში ალბათობისა და ეხლა გადავწყვეტოთ ეს ამოცანა. რადიუსი, აი გავლებული აქა, რადიუსი აღნიშნოთ R-ით, მაშინ წრის ფართობი იქნება PR კვადრატი. ხოლო კვადრატის ფართობი, მოდი ასე გამოვთვალოთ. კვადრატი ხო რომბია, დიაგონალების ნამრავლის ნახევარი და დიაგონალი ხო 2R-ია. 2R გამრავლდება 2R-ზე და მივიღებთ 4R კვადრატს, გაიყოფა 2R-ზე და მივიღებთ 2R კვადრატს. ესე იგი, ამ კვადრატის ფართობი თუ რადიუსი R-ის ტოლია გამოვიდა 2R კვადრატი. მაშინ ალბათობა იმისა, რომ ნასროლი ის არის მოხდება კვადრატში ტოლია. კვადრატის ფართობი 2R კვადრატი შეფარდებული წრის ფართობთან. R კვადრატები შეიკვეცა და დაგვრჩა 2 შეფარდებული პისთან. ესე იგი, ალბათობა იმისა, აი ასეთი ექსპერიმენტის დროს ის არის, რომელიც აუცილებლად ხდება წრის შიგნით, მოხდება კვადრატში, არის 2 შეფარდებული პისთან. პი ვიცით, რომ მიახლოებით არის 3.14, ესე იგი 2 შეფარდებული 3.14 მიახლოებით 3.14-დან ყოფილა ალბათობა. ანუ შანსი, ასე ვთქვათ, ნახევარზე მეტია, ხომ არ თალია? ნახევარი იქნებოდა 2/4. აქ არის 2 შეფარდებული 3.14-დან. ანუ ეს დავალება არ ყოფილა დამოკიდებული რაზე? ამ წრის რადიუსზე. რადიუსი ხო ჩვენ ნებისმიერ დავიღეთ. თუ ამ ფორმის სამიზნე გვაქვს, წრეში ჩახაზული კვადრატი, რა სიდიდისაც არ უნდა იყოს ეს, ასე ვთქვათ, სამიზნე, ალბათობა იმისა, რომ ნასროლი ის არის მოხდება კვადრატში, თუ წრის შიგნით აუცილებლად მიდის, არის 2 შეფარდებული პისთან. აი ეს არის ის ძირითადი, რაც უნდა ვიცოდეთ ჩვენ ხდომილობასთან დაკავშირებით. აი ომეგა სივრცე არის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ძირითადი და როგორი აგებულებისა ელემენტარული ხდომილობები. შემდეგ ალბათობის განმარტება, ეს არის ფაქტიურად სიმრავლეში ელემენტთა რაოდენობის დათვლა, ხო? აი ამ ჩვენს მაგალითებში და შემდეგ ოპერაციები ხდომილობებზე და გეომეტრიული ალბათობა. აი ეს არის იმ საკითხთა ჩამონათვალი, რომელიც ჩვენ კარგად უნდა გქონდეს გააზრებული, რომ შესაბამისი დავალებების განხორციელება შევძლოთ. ეხლა მე უკვე გამოვიტან ეკრანზე სხვადასხვა დავალებებს, რომლებიც
იყო მოსული ეროვნულ გამოცდებზე და მოვახდენთ ამ დავალებების გადაწყვეტას უმეტესი ნაწილი ისე რაც იყო მოსული იყო არჩევით პასუხიანი ანუ ერთგულიანი დავალებები თუმცა ხდება ასევე ცოტა რთული დავალებებიც მაგრამ მაქსიმალურად ოთხგულიანი არც ერთი დავალება ამ წინა პერიოდში არ ყოფილა ეს არ ნიშნავს რომ ეხლა შეიძლება არ მოვიდეს ოთხგულიანი დავალება კარგით. დავიწყოთ ესე იგი შეუდექით საქმეს. აქ წერია ორი ქულა, მაგრამ ვიცით რომ ეს ორი ქულა რეალურად ნიშნავს ერთ ქულას ახლანდელ ბილეთებში, ხო? კარგი. ყველა ორნიშნა რიცხვთა სიმრავლიდან შემთხვევით ირჩევენ ერთ რიცხვს. უკვე ჩვენ ხვდებით რომ ყველა ორნიშნა რიცხვთა სიმრავლე ეს არის ომეგა სიმრავლე, ხო მართალია? ამ ექსპერიმენტის დროს რას უდრის იმის ალბათობა, რომ ამორჩეული რიცხვის ათეულისა და ერთეულების ციფრები ერთმანეთს ემთხვევა. მოდით ახლა ამისი ჩაწერა ყოველთვის ადაგჭირდება, მაგრამ ომეგა სიმრავლე იქნება ასეთი შემდგარი ასეთი ელემენტებისაგან 10 11 და ასე შემდეგ ბოლო რიცხვი რა იქნება 99. ხო მართალი? აი, აქ ჩვენ ჩამოწერეთ ყველა ორნიშნა ნატურალური რიცხვი. ხო? შესაბამისად, რამდენი ჩვენ აქ გვაინტერესებს შემდგომში რა? რამდენი ელემენტისგან შედგება ეს? რამდენი ელემენტისგან შედგება? მარტივად დავიწყვით 90 ელემენტისგან. ეხლა ამორჩეული რიცხვის ერთეულისა და ათეულის ციფრები ერთმანეთს ემთხვევა. ეს უკვე არის ხდომილობა. დავარქვათ მას ახტომილობა. ეს სიტყვიერად არის აქ მოცემული ეს ხტომილობა, ხოლო ჩვენ ეს ხტომილობა უნდა ჩავწეროთ სიმრავლეთა ენაზე. მაგალითად, პირველი ასეთი რიცხვი იქნება 11, ხო? ათეულებისა და ერთეულების ციფრი ერთმანეთს ემთხვევა. შემდეგი 22 და ასე შემდეგ და ბოლო რა იქნება 99. ალბათობა ახტომილობისა, რომელიც ჩაიწერება ასე მომავალში ასე დაწრულებით არ დავწერთ, ეხლა დაწრულებით წერთ რომ მომავალში ეს გამოვიყენოთ პა ტოლია. ასიმრავლეში ელემენტთა რაოდენობა და როგორც გითხარით, მთავარი არის არ შეგვეშალოს ელემენტთა რაოდენობის დათვლა, შეფარდებული ომეგა სიმრავლეში ელემენტთა რაოდენობასთან. ასიმრავლეში რამდენი ელემენტი გვექნება? 9. ხო? ხოლო ომეგა სიმრავლეში 90. შეიკვეცება 9-ზე და მივიღებთ პასუხს 1/100. გასაგებია. კი ბატონო. არ არის რთული დავალება, მაგრამ აი ეს პროცესი, რაც ჩავწერეთ, თუ კი გაწაფული ვართ, შეიძლება პირდაპირ ეს რიცხვიც დავწეროთ, ასე ვთქვათ. გონებაში ჩამოვაყალიბოთ ომეგა სიმრავლე და დავთვალოთ მისი ელემენტთა რაოდენობა და გავავლოთ წილადის ხაზი და ქვემოთ დავწეროთ რიცხვი 90. შემდეგ გონებაში გავიაროთ ასიმრავლის ახტომილობის ელემენტები და გონებაშივე დავთვალოთ დავწეროთ 9/90 და შემოვხაზოთ ეს პასუხი. ხო? გასაგებია რატომ გავაკეთეთ დაწრულებით ამ შემთხვევაში. აი უკეთეთ ახლა შემდეგი დავალება. მოწყობილობა ორი ნაწილისაგან შედგება, რომლებიც ერთმანეთისგან დამოუკიდებლად მზადდება. გვახსოვს ხო დამოუკიდებლობა რა შემთხვევაში ვახსენეთ? როდესაც ნამრავლის ალბათობა ტოლია თითოეული ხტომილობის ალბათობების ნამრავლის. იმის ალბათობა, რომ პირველ ნაწილს დეფექტი ექნება 0.15 ტოლია. ხოლო იმის ალბათობა, რომ დეფექტი ექნება მეორე ნაწილს უდრის 0.2-ს. იპოვეთ იმის ალბათობა, რომ მოწყობილობის არც ერთ ნაწილს არ ექნება დეფექტი. ნახეთ, აქ მოცემულია, რომ პირველ ნაწილის დეფექტი არის 0.15 ტოლიო და აგვეუბნებიან, რომ დეფექტი არ ექნება. აი ესე იგი, პირველ ნაწილს რომ აქვს დეფექტი, იმას თუ აღნიშნავთ 10,
ახაზიანი იქნება, არა აქვს ეფექტი. ამიტომ P ახაზიანისა ტოლი იქნება, ჩვენ რომ ფორმულა ჩავწერეთ, 1 - 0.15 და ეს ტოლია 0.85-ის. ნახეთ? თუ პირველ ნაწილს აქვს დეფექტი, მისი ალბათობა 0.15 ტოლია, პირველ ნაწილს არა აქვს დეფექტი, მისი ალბათობა იქნება 0.85. ბეთი თუ აღნიშნავთ მეორე ნაწილის, ასე ვთქვათ, ხდომილობას, მაშინ E B ხაზიანის, ანუ არა აქვს მეორე ნაწილს დეფექტი, ტოლი იქნება 1 - 0.2 და გამოვა 0.8. ეხლა უყურეთ. მოწყობილობის არცეთ ნაწილს არ ექნება დეფექტი. არცეთ ნაწილს არ ექნება დეფექტი, ქართულად კიდევ ასეთ შეგვიძლია ჩამოვაყალიბოთ, რომ პირველ ნაწილსაც და მეორე ნაწილსაც არ ექნება დეფექტი. ეს სიმრავლეთა ენაზე ნიშნავს თანაკვეთას. ანუ ხდომილობის შემთხვევაში ჩვენ ჩავწერთ როგორც ნამრავლად. ეს ნამრავლი იგივეა რაც 100 თანაკვეთა ბესთან. და ჩვენ გვეუბნებიან ამის ალბათობას. ეხლა ნახეთ. პე აგამრავლებული ბეზე ყოველთვის არ უდრის პე აგამრავლებული პებეზე. როდის უდრის? როდესაც ა და ბ ურთიერთდამოუკიდებელი ხდომილობებია. აი ნახეთ, აი აგერ გვეუბნებიან. დამოუკიდებლად მზადდება. ამიტომ რა შეგვიძლია ჩავწეროთ? პე ა გამრავლებული პებეზე. აი ამ წინადადების გამო ეს რო არ ყოფილიყო, რომ დამოუკიდებლად მზადდება, მაშინ ასე ვერ გამოვთვლით. ამიტომ იქნება 0.85 გამრავლებული 0.8-ზე. ხო? და შესაბამისად მივიღებთ რიცხვს, რომელიც ქვეშ მიწერით უნდა გავამრავლოთ, ხო? 0.85 გამრავლებული 0.8. 8 - 5, 0 და 4 დაემასორეთ, 8 - 8, 64 და 4 დაემასორებული 68. 1, 2, 3, მძიმე გამოგაცილეთ 3 და მივიღეთ 0.680, ანუ რომელი პასუხი ყოფილა? 2. გე პასუხი 0.68. აი ნახეთ, აი ამ დავალების გაკეთების დროს, მიუხედავად იმისა, რომ ერთკულიანი დავალება საკმაოდ ბევრი მსჯელობა ჭირდება, პირველ რიგში საწინააღმდეგო ხდომილობა დეფექტი აქვს და არა აქვს დეფექტი, საწინააღმდეგო ხდომილობების ალბათობები დამთვალეთ. შემდეგ აი ეს წინადადება, არცეთ ნაწილს არა აქვს დეფექტი, ვთარგმნეთ როგორც სიმრავლეების თანაკვეთა, ანუ ხდომილობების ნამრავლი, და ეს წინადადება რომ დამოუკიდებელი არიან ისინი, ამიტომ ეს გამოვიყენეთ ეს ფორმულა. ეს ფორმულა სწორია, როდესაც ურთიერთ დამოუკიდებელი ხდომილობები გვაქვს. და გამოთვალეთ ისე აი ამ შეკითხვის პასუხი. კარგით. გადავიდეთ შემდეგ დავალებაზე. ცნობილია რომ ა და ბ დამოუკიდებელი ხდომილებებია, რომელთა ალბათობები შესაბამისად უდრის პ ა უდრის 0.8 და პ ბ უდრის 0.7. გამოთვალეთ პ ა გაერთიანება ბესთან. ანუ გაერთიანება იგივე რა არის? ჯამი. ზოგან ჯამი აღნიშნავენ და იმიტომ შემოვიღე მე ეს აღნიშნა. თუკი გაერთიანება წერია პირდაპირ, არ ჭირდება მის ჯამის ჩაწერა. აი აქ უნდა გამოვიყენოთ ეს ფორმულა. P A-ს გაერთიანება B-სთან, ნახეთ. აქ არ არის საუბარი რომ A და B ხდომილობები თავსებადია თუ არა თავსებადია. თავსებადი იქნება აუცილებლად, იმიტომ რომ 0.4-ის და 0.7-ის ჯამი ერთს აღემატება. ამიტომ უკვე ეს გვეუბნება რომ თავსებადია. შესაბამისად აქ როცა გვეწერა პლუსი, რისი ტოლი იყო? PA პლუს PB, რა შემთხვევაში თუ იქნებოდა არათავსებად. მაგრამ ჩვენ აქ არ გვაქვს განმარტება რომ არათავსებადია. ამიტომ გავიხსენოთ,
რომ თავსებადის შემთხვევაში ამას აკლდება p a გამრავლებული b-ზე, ანუ p a-სა და b-ს რა თანაკვეთა. შესაბამისად უდრის p a ვიწერია აგერ არის 0.4 პლუს 0.7. ნახეთ, ჯამი უკვე არის 1.1 და შეიძლება რას არ უნდა ეწეროს აქ, რომ ალბათობა 1.1-ის ტოლი იყოს? არა, ხო? ამეთ უნდა მივხვდეთ. აი, აქ პასუხებში არის 1.1, მაგრამ ეს თავიდანვე უნდა გამოვრიცხოთ, რომ ალბათობა არ შეიძლება იყოს 1-ზე მეტი, ხო? მინუს p-ას თანაკვეთა b-სთან, მაგრამ როგორი ხდომილობებია? ურთიერთ დამოუკიდებელი ხდომილობებია. ამიტომ p-ას თანაკვეთა b-სთან იგივე არის p-ა გამრავლებული p-b-ზე, ანუ 0.4 გამრავლებული 0.7-ზე. უდრის 1.1 მინუს 0.28. ხო? და ნუ ზეპირად ხვდებით, რომ ეს პასუხი არის 0.92. სწორი პასუხი. გასაგებია. ესე იგი, აქაც გამოვიყენეთ აი ამ შემთხვევაში, ამის ნაცვლად რომ დავწერეთ ეს, გამოვიყენეთ რომ დამოუკიდებელი ხდომილობებია და აი ამისი ფორმულა, ზოგადი ფორმულა. ეს ზოგადი ფორმულა მთავარია დავიმახსოვროთ, თორე თუ არათავსებადებია, ეს მაინც ნულის ტოლი გამოვა და სწორ ფორმულას მივიღებთ, p-ას პლუს p-b-ს. შემდეგი. კლასში 14 ბიჭი და 10 გოგოა. ბიჭების 50%-მა იცის ინგლისური ენა. ბიჭების დანარჩენმა ნაწილმა კი გერმანული ენა. ინგლისური ენა იცის გოგონების 20%-მა, ხოლო გოგონების დანარჩენმა ნაწილმა კი გერმანული ენა. რა არის ალბათობა იმისა, რომ შემთხვევით შერჩეულ მოსწავლეს ეწოდებინება გერმანული ენა, ხო? შესაბამისად დავთვალოთ, რამდენმა იცის გერმანული ენა. ბიჭების 50%-მა იცის ინგლისური, ანუ 50%-მა გერმანული, დანარჩენმა, ანუ 7-მა ბიჭმა იცის გერმანული. ინგლისური ენა იცის გოგონების 20%-მა. რის 20%-მა? 10-ის დანარჩენმა, ანუ რამდენმა პროცენტმა? 80%-მა იცის გერმანული. ანუ რამდენმა გოგო? 8 გოგო, ხო? 10-ის 80%, ხო? 8 არის. ესე იგი, რა მივიღეთ? 15. 15-მა მოსწავლემ იცის გერმანული ენა. ამიტომ შემთხვევით შერჩეულ მოსწავლეს ეწოდინება გერმანული ენა. ხელსაყრელ შემთხვევათა რაოდენობა უნდა შევაფარდოთ მთლიან რაოდენობასთან, ანუ რასთან? 24-თან, ხო მართალია? რაზე იკვეცება? 3-ზე, ხო? 5-18. სწორი პასუხი. 5-18. ეს შედარებით ადვილი იყო, იმიტომ რომ აქ პირდაპირ რაოდენობების დათვლებით ვიღებდით პასუხს. ნახეთ, ალბათობა იმისა, რომ გიორგი და ლია ჩააბარებენ მათემატიკის გამოსვლას, შესაბამისად 0.3-ის და 0.4-ის ტოლია. ანუ გიორგი რო ჩააბარებს არის ალბათობა 0.3-ის ტოლი, ლია რო ჩააბარებს არის 0.4-ის ტოლი. ანუ ლია უფრო ძლიერი ჩანს, ხო, მათემატიკაში. ცნობილია, რომ ეს ხდომილობები დამოუკიდებელი ხდომილობებია. დავაკვირდეთ ამას. რისი ტოლი ალბათობა იმისა, რომ ერთი მათგანი მაინც ჩააბარებს მათემატიკის გამოცდას, ხო? თქვათ, გიორგი ჩააბარებს გამოცდას, ეს ხდომილობა აღნიშნოთ 10, ლია ჩააბარებს გამოცდას, ეს ხდომილობა აღნიშნოთ 5. ერთ-ერთი მათგანი მაინც ჩააბარებს მათემატიკის გამოცდას. სხვანაირად ქართულად როგორ შეგვიძლია ვთქვა? გიორგი ან ლია ჩააბარებს. ერთ-ერთი მაინც ნიშნავს, რომ ან გიორგი ჩააბარებს, ან ლია ჩააბარებს, ან ორივე ჩააბარებს. და ეს სიმრავლეთა ენაზე რა არის? ასა და ბეს გაერთიანება. მომართალი? კი ბატონო. ჩვენ გვეუბნებიან გამოთვალეთ ამის ალბათობა. ისევ იგივე ფორმულა. p-ას პლუს p-b და p არის ტოლია 0.3, პირდაპირ დავწერე ხოლმე. პლუს
0.4, ხო? EB მინუს PA-ს თანაკვეთაბესთან. ეს იგი ვიერაც PA გამრავლებული PB-ზე. ანუ 0.3 გამრავლებული 0.4-ზე. ეხლა აქ იგივე მსჯელობები უნდა გამეკეთებინა, რაც აქ ფორმულას შემეწერა და ასე შემდეგ და პირდაპირ ეს ჩავწერე, იმიტომ რომ უკვე გავიარეთ ესეთ აქ. ეს რატო ჩავწერეთ? აი ამის გამო, ხო? 0.3-ია, ну, შესაბამისად PA 0.3 და ასე შემდეგ. საბოლოოდ მივიღებთ 0.7 გამოკლებული 0.12 და სწორი პასუხი ყოფილა A 0.58 მეასეტი. ანუ ალბათობა იმისა, რომ ერთ-ერთი მაინც ჩააბარებს მათემატიკის გამოცდას, გამოვიდა 0.58. გასაგები. თითოეულის შანსი უფრო მეტი, ხო? ცალსანკე აღებული. შემდეგი. ალბათობა იმისა, რომ გია ტესტის 100 ამოცანაში სწორ პასუხს შემოხაზავს 0.7 სტოლი. დათო ამავე ამოცანაში სწორ პასუხს 0.4 სტოლი ალბათობით შემოხაზავს. ცნობილია, რომ ეს სტომილობები ურთიერთდამოუკიდებელია, რას უდრის ალბათობა იმისა, რომ ამ ამოცანაში გია სწორ პასუხს შემოხაზავს? დათო კი მცდარს. ნახეთ, განსხვავებულია, რო ყოფილიყო აქ ერთ-ერთი მაინც შემოხაზავს სწორს, მაშინ იქნებოდა წინა ამოცანა. მაგრამ აქ რა პირობა გვაქვს მოცემული? გია სწორ პასუხს შემოხაზავს, ხო? და გია რომ სწორ პასუხს შემოხაზავს, ამისი ალბათობა არის 0.7. ხოლო დათო მცდარს და დათო რომ სწორ შემოხაზავს, ამისი ალბათობა არის 0.4, ხო? და მცდარ შემოხაზავს, ეს ხო საწინააღმდეგო ხდომილობა. მისი ალბათობა რა იქნება? 0.6. ესე იგი 10 თუ ამ აღნიშნავთ ჩვენ რომ გია შემოხაზავს სწორს და ბეთი აღნიშნავთ დათო შემოხაზავს სწორს, ჩვენ გვეუბნებია გია სწორ პასუხს შემოხაზავს, ანუ A, და დათო მცდარს, ანუ B ხაზიან. ესეც უნდა შესრულდეს და ესეც და ესეც, ანუ რა არის თანაკვეთა? ესე იგი ჩვენ გვეკითხებიან PA-ს თანაკვეთა B-სთან. და როგორი ხდომილობები იყო ურთიერთდამოუკიდებელი? ამიტომ რიშიტონია PA გამრავლებული PB ხაზიანზე. ამიტომ იქნება PA ტოლია 0.7 გამრავლებული 0.6-ზე და არა 0.4-ზე. ნახეთ, ასეთი პასუხიც აქვს და ბევრი, ასე თქვათ, მხოლოდ რიცხვებზე მოქმედებით ამრავლებს ამ რიცხვს. წერია აქ 0.28 და ესეც ასე თქვათ გამიზნულა წერია, იმიტომ რომ სწორედ ამით ირკვევა, რომ ესმის თუ არა მოსავლეს ასე თქვათ ხდომილობები და ალბათობა, ამიტომ სწორი პასუხი არის 0.42. ესე იგი, აქ რა უნდა მიუხტარიყავით? აქ რო წერია, ის ამას გააკეთებს და ეს ამას, და არის თანაკვეთა. ან არის გაერთიანება ქართულად გამოთქმული. მაგრამ ას გაერთი თანაკვეთა ბესთან, არა მცდარიო ბე ხაზიანთან, ანუ ბეს საწინააღმდეგოსთან. შემდეგი. კლასში 25 მოსწავლეა. მათმა 80%-მა მათემატიკაში დაიმსახურა სემესტრული შეფასება 7. ან უფრო მეტი. ხო? ნუ გასაგებია, ადვილად დავთვლით 25-ის 80%-ს, ხო? ამისთვის ხო, პროცენტის ფორმულა უჭირდება. რიშიტოლი ალბათობა იმისა, რომ შემთხვევით შერჩეული ორი მოსწავლიდან ორივემ მიიღოს 7-ზე დაბალი შეფასება. ნახეთ? ჩვენ გვჭირდება არა ასე ვთქვათ, აი ამ მოსწავლეების შედგენილი ომეგა სივრცის ასე ვთქვათ ელემენტების ჩამოწერა, ამისთვის მოსწავლეების გვარები დაგვჭირდებოდა, ხო? და რადგან ორ მოსწავლეს ვირჩევთ, ესე იგი მოსწავლეების გვარებისგან კი არ შედგება ომეგა სივრცე, არამედ მოსწავლეთა წვლილებისაგან. ხო?
და 25-ჯერ 25, არა 25-ჯერ 24 ელემენტი იქნება, იმიტომ რომ თავისთავად ვერ დაცხოვრდება იმ სიმრავლეში. ამიტომ ესე იგი, ჩვენ პირველ რიგში გამოვთვალოთ 25-ის 80%, ამისთვის 25 უნდა გავამრავლოთ 0.8-ზე, ხო მართალია? და მივიღებთ 20, ხო? ანუ 20-მა მოსწავლემ მიიღო 7 ან უფრო მეტი, ანუ 5-მა მიიღო 7-ზე ნაკლები ხულა, ხო? კარგი. ნახეთ ჩვენ გვეუბნებიან. რისი ტოლია იმის ალბათობა, რომ შემთხვევით შერჩეული ორი მოსავლიდან ორივე მიიღო 7-ზე დაბალი შეფასება. ნახეთ ახლა ჩვენ უნდა დავთვალოთ პირველ რიგში ომეგა სივრცეში რამდენი ელემენტია, ხო? და ის რიცხვი ჩავწეროთ წილადის ქვემოთ. აი ნახეთ. ორი მოსწავლე უნდა შეირჩეს. რამდენი მოსწავლიდან? 25 მოსწავლიდან. და იქ მაგალითად ბარბაკაძე ტაბახუა ეწერება, თუ ტაბახუა ბარბაკაძე, ნიშნულობა აქვს? არ აქვს, ხო მართალია? ესე იგი, რისი დავალება ყოფილა? ჯუფტების. სიმრავლიდან ქვესიმრავლის არჩევა როცა გვიწევს, ეს კომბინატორიკიდან არის ჯუფტება. ანუ C 25-დან 2. გასაგებია? კი ბატონო. ეხლა ნახეთ, შემდეგ ეს ანუ ომეგა სივრცეში რამდენი ელემენტია ჩვენ უკვე დავთვალეთ და ის რიცხვი დავწერეთ ქვემოთ. ეხლა რას გვეკითხებიან? ხდომილობა რა არის? შემთხვევით შერჩეული ორი მოსავლიდან ორივე მიიღო 7-ზე დაბალი შეფასება. თუ ეს ხელშემწყობი ვარიანტები, ხელშემწყობი ვარიანტი რამდენი გვაქვს? 5, იმიტომ რომ 5-მა მოსავლემ მიიღო. ესე იგი, და იქაც გვარების თანმიმდევრობას ნიშნულობა აქვს? არა აქვს. ამიტომ ქვემოთ რა რიცხვი უნდა დაიწეროს 5-დან? 5-დან რამდენი უნდა შეირჩეს? 2. აი ეს არის ჩვენი დავალების პასუხი. ეხლა საჭიროა ამ ფორმულების გახსენება. C5-დან 2-ად ეს არის 5-ის ფაქტორიალი შეფარდებული 5 - 2-ის, ანუ 3-ის ფაქტორიალი გამრავლებული 2-ის ფაქტორიალს. შემდეგ C25-დან 2-ად ეს არის 25-ის ფაქტორიალი შეფარდებული 25 - 2-ის, ანუ 23-ის ფაქტორიალზე და 2-ის ფაქტორიალზე. უდრის. ნახეთ, ჯობია რომ ეს გავამრავლოთ ამის შებრუნებულზე და თან შეკვეცები მოვახდინოთ. 5-ის ფაქტორიალი, ამიტომ ჯერ არ ვახდენ შეკვეცებს, მრავალსართულიან წილადში მე შეიძლება შეცდომები გამოიწვიოს. გამრავლებული ქვედას შებრუნებულზე, ხო? 23-ის ფაქტორიალი გამრავლებული 2-ის ფაქტორიალზე და შეფარდებული 25-ის ფაქტორიალზე. 2-ის ფაქტორიალები პირდაპირ იკვეცება. 5-ის ფაქტორიალი რო შეიკვეცება 3-ის ფაქტორიალთან, ზემოთ რჩება 5 და 4, ხო მართალია? ხოლო 23-ის ფაქტორიალი რო შეიკვეცება 25-ის ფაქტორიალთან, ყველაფერი იკვეცება 1-დან 23-მდე და რჩება 24 და 25. 4 შევკვეცოთ 24-დან და აქ მივიღებთ 6, 5 შევკვეცოთ 25-დან და აქ მივიღებთ 5. ზემოთ დაგვრჩა 1, ხო? და ქვემოთ 30. ანუ სწორი პასუხია A. 1.30. კარგით, გავაგრძელოთ დავალებები. რაღაც მსგავსია კლავ. ყუთში 16 ბურთულა, რომელთა 75% წითელია. რისი ტოლია იმის ალბათობა, რომ 5-დან ერთდროულად შემთხვევით ამოღებული 2 ბურთულიდან არც ერთი არ იქნება წითელი ფერის. 16-75%, ახლა 75% ასე ჩავწერ, 3/4, ხო? 75 შეფარდებული 100-დან 3/4-ია და მივიღებ 12. ესე იგი 12 როგორია? წითელი. ანუ 4 არ არის წითელი. ხო მართალია? ისევ ალბათობის დათვლის დროს ქვემოთ ორ ბურთს ვიღებ. რამდენი დავნე ვიღებ? 16-დან, ხო?
მიმდევრობას ხო მნიშვნელობა არ აქვს, ამიტომ ქვემოთ რა დაიწერება? C16-დან 2-ად. არც ერთი არ არის წითელი და ხელშემწყობი ვარიანტების რაოდენობა არის 4, ამიტომ ზემოთ დაიწერება C4-დან 2-ად. უდრის. კლავი იგივე წესი, C4-დან 2-ად, ეს არის 4-ის ფაქტორიალი, 4-ს მინუს 2-ის 2-ის ფაქტორიალი და კიდევ 2-ის ფაქტორიალი. ეხლა ნახეთ, ამას პირდაპირ ამოვატრიალებ. C16-დან უკაცრავად აქ უნდა დავწეროთ გამრავლება. C16-დან 2-ად ხო იქნებოდა 16-ის ფაქტორიალი. ამიტომ, რადგან იყოფა, ის ხომ უნდა ამოტრიალდეს, ამიტომ 16-ის ფაქტორიალი იქნება ქვემოთ. პირიქით, ზემოთ დაგვრჩება 14-ის ფაქტორიალი და 2-ის ფაქტორიალი. 2-ის ფაქტორიალი 2-ის ფაქტორიალთან შეიკვეცა. შემდეგ უდრის ვექნება 4-ის ფაქტორიალი 2-ის ფაქტორიალზე ზემოთ დაგვრჩება 4 და 3 14-ის ფაქტორიალი 16-ის ფაქტორიალთან შეიკვეცება და ქვემოთ დაგვრჩება 15 და 16. ეს შეიკვეცება 15-დან და აქ დაგვრჩება 5. ეს შეიკვეცება 16-დან და აქ დაგვრჩება 4. ანუ სწორი პასუხი ყოფილა G 1 მეოცეტი. ეს დავალებები, კი ბატონო, მსგავსი დავალებები იყო, უბრალოდ რიცხვებში იყო განსხვავება. ლიამ და სოფომ ერთმანეთისგან დამოუკიდებლად შემთხვევით ამოირჩიეს თითო ნატურალური რიცხვი 1-დან 10-ის ჩათვლით. შესაძლებელია ორივე ამოირჩიოს 1 და იგივე რიცხვი. რისი ტოლია ალბათობა იმისა, რომ მათ მიერ დასახელებული რიცხვების ნამრავლი არ იქნება 3-ის ჯერადი. კარგით. ეხლა ნახეთ. ესე იგი, მოდით ჯერ ომეგა სივრცის სივრცეზე ვიმსჯელოთ. რა ელემენტებისაგან შედგება, ხო? ლიამ და სოფომ უნდა ამოირჩიონ ნატურალური რიცხვი 1-დან 10-ის ჩათვლით. პირველი იქნება 1 1, ხო? ანუ ლიამაც 1, სოფომაც 1. შემდეგ ლიამ 1, სოფომ 2. ლიამ 1, სოფომ 3. ანუ ლიამ რო 1-იანი ამოირჩიოს, სოფოს 10 ვარიანტი მოყვება და ასე შემდეგ და ბოლო ელემენტი იქნება აი ასეთი წესი თუ დავალაგეთ 10 10. კარგი. ესე იგი რამდენი ელემენტისგან იქნება შემდგარი ეს სიმრავლე თუ დავაკვირდებით? 100. ხო? 1-იანზე 10 წალი, 2-იანზეც 10 წალი, პირველი რო 2-იანი იქნება, 3-იანზეც 10 წალი, ანუ ამ სიმრავლეში სულ გვექნება 100 ელემენტი. ის 100 სად უნდა დავწეროთ? ქვემოთ. ეხლა უნდა დავთვალოთ ხელშემწყობ ვარიანტთა რაოდენობა. ნახეთ, ახლა მუხაწერია, არ იქნება 3-ის ჯერადიო. ხო? მოდი დავთვალოთ. იქნება 3-ის ჯერადი ესეთი ვარიანტების რაოდენობა. ხო? და მერე არ იქნება 3-ის ჯერადი, იქნება 1-ს გამოკლებისა 100-ს გამოკლებული ეს რიცხვები, ხომ მართალი? კარგი. ეხლა 3-ის ჯერადი, ხო? 3-ის ჯერადი რო იყოს რიცხვი, ერთ-ერთი თანამამრავლი ამ ნამრავლ აქ ხო 1 უნდა გამრავლდეს 1-ზე, შემდეგ 1 2-ზე და ასე შემდეგ. 3-ის ჯერადი რო იყოს ერთ-ერთი თანამამრავლი უნდა იყოს 3-ის ჯერადი. მეთანხმებით, ხო? კარგი. დავუშვათ რომ პირველია 3-ის ჯერადი, ანუ პირველი წერია 3-ია. ამ 3-იანთან რომელი რიცხვები უნდა იყოს კომბინაციაში, ანუ პირველი არის 3, რა უნდა კონდეს ამას მეწყვილე რიცხვად, რომ ნამრავლი გაიყოს იმაზე, რა ქვიანა? 3-ზე. ნებისმიერი რიცხვი, ხომ მართალი? 1-ით შეიძლება 2-ის და ასე შემდეგ. ანუ ასეთი რამდენი ვარიანტი არსებობს? 10. კარგით. აქ x-ი, ან y-ი დავწეროთ, ეს იქნება სოფოს მიერ არჩევა. მეორე ვარიანტი, პირველი თუ დაასახელა 6. რაც არ უნდა დაასახელოს სოფომ, ნამრავლი აუცილებლად გაიყოფა 3-ზე. ანუ ესეც რამდენი ვარიანტია? 10. მართალი. შემდეგ პირველი ლიამ თუ დაასახელა 9, სოფომ რაც არ უნდა დაასახელოს,
ნამრავლი გაიყოფა სამზე. ესეც 10. ანუ ეს სამი ჯერადის ვარიანტები დავთვალეთ რამდენი? 20. ხომ არ თალია? კარგით. ეხლა მოდით დავთვალოთ სოფომ თუ დაასახელა სამიანი. ანუ პირველი არის x-ი და სოფომ დაასახელა პირველ ჯერზე თქვათ სამიანი. ხომ არ თალია? ეხლა ნახე. აქაც x-ი შეიძლება იყოს ნებისმიერი, მაგრამ ნები ამ ნებისმიერიდან რა უნდა ამოვაგდოთ, ნახეთ. სამი სამი ხო უნდა ამოვაგდოთ, იმიტომ რომ აქ ხო გვექნებოდა სამი სამი ვარიანტი. ამანაც სამი და ამანაც სამი. შემდეგ 6 3 ხო უნდა ამოვაგდოთ, იმიტომ რომ აქ ხო იქნებოდა ერთ-ერთი ვარიანტი 6 3. 9 3 ხო უნდა ამოვაგდოთ, იმიტომ რომ 9-იანზე აქ ხო გვექნებოდა ერთ-ერთი ვარიანტი y-ის 3 შემთხვევაში. ანუ რამდენი ვარიანტი დაგვჭა? 7. ანუ 1 3 აქ ვერ იქნებოდა, 2 3, შემდეგ 4 3 და ასე შემდეგ. დაგვჭა 7 ვარიანტი. და შემდეგი ეს 7 რაზე უნდა გავამრავლოთ? 3-ზე, იგივე ლოგიკით როგორც აქ 6-იანზეც და 9-იანზე. სულ რამდენი ვარიანტი გამოვიდა? 30 პლუს 21. ანუ რამდენი? 51. ანუ 51 ვარიანტი დავთვალეთ, რომ იქნება 3-ის ჯერადი ნამრავლი. და არ იქნება 3-ის ჯერადი, რამდენი ვარიანტი იქნება? 59. 59 მე ასედი, ანუ რომელი პასუხია? სორი. B 0.59 მე ასედი. გასაგები? Ну, საკმაოდ, ასე ვთქვათ, სათოლელი ვარიანტი არის. ესეც ანალოგიურია. გავაკეთოთ მაინც. გიამ და დათომ ერთმანეთისგან დამოუკიდებლად შემთხვევით ამოირჩიეს თითო ნატურალური რიცხვიდან 1-დან 21-ის ჩათვლით. შესაძლებელია, რომ ორივე ამოირჩიოს ერთი და იგივე რიცხვი, რისი ტოლია ალბათობა იმისა, რომ მათ მიერ ამორჩეული რიცხვების ნამრავლი იქნება კენტი რიცხვი, ხო? ესე იგი, პირველი ვარიანტი, რომ ქვემოთ რა რიცხვი უნდა დაიწეროს? 21-ჯერ 21, ხომ ეთანხმებით? სულ ვარიანტების რაოდენობა იგივე წესით. კი ბატონო. შემდეგ ზემოთ რა უნდა დაიწეროს, ხო? ანუ ნამრავლი უნდა იყოს კენტი. და ნამრავლი როდის არის კენტი? როცა ორივე თანამამრავლი არის როგორი? კენტი. ხო? თუ ერთ-ერთი თანამამრავლი ლუწი იქნა, მაშინ გვექნებოდა ლუწი რიცხვი. ამიტომ დაუშვათ გია, ამიტომ გიამ რა რიცხვები უნდა დაასახელოს? 1, ხო? 1-იანთან რამდენი ვარიანტი გვექნება? 1-დან 21-ამდე რიცხვებში სულ რამდენი კენტი რიცხვია? 11, ხომ არ თალია? 10 იქნება ლუწი და 11 იქნება კენტი. ანუ გიამ თუ დაასახელა 1-იანი, დათომ ამ 11 წალი რიცხვიდან ნებისმიერი შეიძლება დაასახელოს, ანუ 1, 3, 5 და ასე შემდეგ. შემდეგ გიამ თუ დაასახელა 3-იანი, ისევ რამდენი ვარიანტი გვექნება? 11 ვარიანტი, ხო? და ასე შემდეგ და სულ რამდენი ვარიანტი გამოვა? 11-ჯერ 11. უდრის ზემოთ რა რიცხვი გამოვიდა? 121. ნუ ქვემოთ ახლა ყველგან 451-ი, ანუ 21-ის კვადრატი არის 451. სწორი პასუხი გამოვიდა D. 121 451-ი. შემდეგი. ურნაში დევს ერთნაირი ზომის 6 წითელი და 6 თეთრი ბურთი. ურნიდან ერთდროულად იღებენ შემთხვევით არჩეულ ორ ბურთს, იპოვეთ ალბათობა იმისა, რომ ორივე ბურთი ერთი ფერისა იქნება, ხო? ისე ვავლებთ წილადის ხაზს. ქვემოთ რა რიცხვი უნდა დაიწეროს? ომეგა სივრცეში რამდენი ელემენტიცა? რამდენ ბურთს ვიღებთ? ორ ბურთს. და სულ ყუთებში რამდენი ბურთია? 6 ბურთი. მიმდევრობა პირველი წითელია, მეორე თეთრი თუ მეორე პირველი თეთრი მეორე წითელი აქვს მნიშვნელობა? არა. როდესაც სიმრავლიდან რაღაც ქვესიმრავლეს ვირჩევ და დალაგებას არა აქვს მნიშვნელობა, ეს არის C. C12-დან 2. გასაგები? კი ბატონო. ეხლა ნახეთ. ურნაში დევს 6 წითელი და
6 თეთრი ბურთია, ხო? იპოვეთ ალბათობა იმისა, რომ ორივე ბურთი ერთი ფერის იქნება, ხო? ესე იგი, ერთი ფერის იქნება, ანუ ორივე იქნება წითელი, ან ორივე იქნება თეთრი. ნახეთ რას ვამბობ? ან. ამიტომ ორივე იქნება წითელი, ეს ვარიანტები არის C6-დან 2, მომართალი. და ან ხო ჯამია. ორივე იქნება თეთრი, ესეც იქნება C6-დან 2. აი ეს რიცხვი უნდა გამოვთვალოთ. ამიტომ ორჯერ C6-დან 2 დაიწერება ასე. 2 გამრავლებული C6-დან 2-ად, ეს არის 6-ის ფაქტორიალი შეფარდებული 4-ის ფაქტორიალზე და შეფარდებული 2-ის ფაქტორიალზე. ხოლო ამას შებრუნებულად დავწერ გამრავლებული, ზემოთ უნდა დამეწერა 12-ის ფაქტორიალი და იმას დავწერ ახლა ქვემოთ, გასაგებია ხო? შებრუნდა გაყოფისგან 10-ის ფაქტორიალი და 2-ის ფაქტორიალი. 2-ის ფაქტორიალები შეიკვეცა. უდრის 2 გამრავლებული 6-ის ფაქტორიალი 4-ის ფაქტორიალთან შეიკვეცა, დაგვჭა 6 და 5. ხოლო 10-ის ფაქტორიალი 12-ის ფაქტორიალთან შეიკვეცა, დაგვჭა 11 და 12. 12 12-თან შეიკვეცა და პასუხი მივიღეთ 5 მე 11. საკმაოდ საინტერესო დავალება იყო, რა გამოვიყენეთ აი ამ ალბათობის გამოთვლის დროს. გამოვიყენეთ კომბინატორიკის ფორმულები. ფორმულა უბრალოდ. აი ეს დავალება არის გეომეტრიული ტიპის დავალება, მიუხედავად იმისა, რომ ჯერ არ ჩანს, რომ გეომეტრიული არის. თქვათ x და y არის 0.1 შუალედიდან შემთხვევით შერჩეული რიცხვები. 0 და 1 ჩათვლით. იპოვეთ ალბათობა იმისა, რომ მათი ჯამი 0.25-ზე არანაკლებია. რას ნიშნავს 0.25 მიასეზე არანაკლებია? ეს ნიშნავს, რომ x + y მეტია ან ტოლია 0.25-ზე. გასაგებია, ხო? ну ცხადია, ახლა 2-ზე ნაკლები ანტოლი იქნება, იმიტომ რომ თითოეული თუ 1-ის ტოლი იქნა, მაშინ იქნება მაქსიმალური მნიშვნელობა 2. ჩვენ გვაინტერესებს ალბათობა იმისა, რომ მათი ჯამი იქნება 0.25-ზე მეტი ანტოლი. ამისთვის ჩვენ გამოვიყენებთ გეომეტრიულ ალბათობას. ხაზავ, ესე იგი, მათ ხუთხა კოორდინატთა სისტემას. შესაბამისად x-ი გადავზომოთ აფსისათა ღერძზე და y-ი გადავზომოთ ორდინატთა ღერძზე. აი ეს ავიღოთ 1 ერთეულის ტოლა, ესეც აქაც ავიღოთ. ანუ x-ი იღებს აქედან მნიშვნელობებს, ხომ მართალია? შესაბამისად აი გვექნება ეს ოთხკუთხედი, ხო? x-ისა და y-ის. ესე იგი x-ის და y-ის თუ წყვილება წარმოადგენთ, ხო? ეს წყვილების წერტილები მოთავსდება აი ამ კვადრატის შიგნით. მე თანხმებით, ხო? ეხლა მოდით გავაანალიზოთ ეს. y-ი მეტია ან ტოლია მინუს x + 0.25. y ღერს ეს კვეთს, მოდი 0.25-ის ნაცვლად დავწეროთ 1/4, უფრო გაგვიადგება. y ღერს კვეთს აქ წერტილში 1/4, x ღერცაც თუ y-ის ნაცვლად ჩავსვამთ 0-ს, მივიღებთ რომ კვეთს 1/4-ში. ეს ხომ ორსლადიანი წრფივი უტოლობა, ის როგორ იხსნება? ის იხსნება холод графикулат, ხომ მართალია? უნდა გავავალოთ ესფე და ამ წფის ზედა ნაწილი დავშტრიხოთ. მაგრამ ამ წფის აი ამ კვადრატის გარეთ მდებარე წერტილები ჩვენ არ გვაინტერესებს. შესაბამისად, ესე იგი, აი ეს ნახეთ. ეს კვადრატი არის ყველა ის წვილი, რასაც იღებს x-ი და y-ი მნიშვნელობებს, ხოლო ეს დაშტრიხული ფიგურა არის აი ამ პირობებს, ამ პირობას რომელი ნაწილიც აქ მაყოფილებს. და გეომეტრიული ალბათობის თანახმად
ჩვენ ამ დაშტრიხული ფიგურის ფართობი უნდა შევაფართოთ აი ამ კვადრატის ფართობთან. ესე იგი PA ტოლია. 10 აღნიშნავთ აი ამ ხტომილობას. აი ჯამი არანაკლები უდრის. ქვემოთ იწერება ამ კვადრატის ფართობი და ამ კვადრატის ფართობი რისი ტოლია 1-ის. ზემოთ უნდა დავშტრიხოთ აი ამ ჩავწეროთ ამ დაშტრიხული ფიგურის ფართობი. ამ დაშტრიხული ფიგურის ფართობი შეგვიძლია გამოთვალოთ ასე. კვადრატის ფართობს გამოკლებული ამ სამკუთხედის ფართობი. ანუ 1 მინუს ამ კვადრატის კათეტებია 1/4 და 1/4 თან მართკუთხა, ამიტომ 1/4 კათეტების ნამრავლი გაყოფილი 2-ზე, ანუ გამრავლებული კიდევ 1/2-ზე. უდრის. ნუ ქვემოთ 1-ია 1 მინუს 1 32-დი. ხო გასაგები? 20-ჯერ 4-ჯერ 2. უდრის 31 32-ს. ანუ თუ ჩვენ ორ რიცხვ შემთხვევით ვირჩევთ 0-1 ჩაკეტილი შუალედი და მაშინ მათი ჯამი მეტი ანტოლია 0-25-ზე, ანუ არანაკლებია 0-25-ზე, ამისი ალბათობა გამოვიდა 31 32-დი. აი ჩვენ კარგად გამოვიყენეთ გეომეტრიული, ასე ვთქვათ, ალბათობა აი ამ დავალების გადასაწყვეტად. ეხლა გავაზიარებ მეორე გვერდსაც, დაგვჭირდა გარკვეული დრო და მიმუშავოთ კიდევ. დიახ. ეხლა ამ დავალებას არ გავაკეთებ, იმიტომ რომ ეს იგივეა, რაც გავაკეთეთ 8-სთან, არა, ცოტა განსხვავებულია, ამიტომ გავაკეთოთ. ურნაში დევს ერთნაირი ზომის 8 წითელი და 8 თეთრი ბურთი. ურნიდან ერთდროულად იღებენ შემთხვევით არჩეულ 2 ბურთს, ამიტომ რადგან შემთხვევით არჩეულ 2 ბურთს იღებენ, რამდენიდან იღებენ? 16-დან. მიმდევრობას დალაგებას მნიშვნელობა არ აქვს, ამიტომ ეს არის ჯუფდება C16-დან 2, რომელიც დავწერეთ პირდაპირ. ესე იგი, პირდაპირ რაოდენობას წერთ ახლა ომეგა სივრცის ელემენტების საქმემოთ, ხო? იპოვეთ ალბათობა იმისა, რომ ორივე ბურთი განსხვავებული ფერის იქნება, ხო? ესე იგი, რას ნიშნავს ორივე ბურთი განსხვავებული ფერის იქნება? ერთი იქნება წითელი და ერთი თეთრი. და ერთი თეთრი, დააკვირდით? ესე იგი, წითელი იქნება 1, ანუ C8-დან 1 და რას ნიშნავს გამრავლებული წინა დავალებაში აქ რა ჩავწერეთ ჯამი? C8-დან 1-ზე. ეს უკვე თეთრების. შესაბამისობა თეთრის. უდრის C8-დან 1, ეს არის რის ფაქტორიალი? 7-ის ფაქტორიალი. 1-ის ფაქტორიალთან ამიტომ გამოდის 8. ესეც გამოდის 8. ხოლო ეს ჩავწეროთ შებრუნებულად. გამრავლებული 16-ის ფაქტორიალი ქვემოთ, 14-ის ფაქტორიალი გამრავლებული 2-ის ფაქტორიალზე. ესე იგი, აი ამას მინდა ყურადღება მიაქციოთ. იქ იყო ასე ვთქვათ, ორივე იქნება ერთი ფერის, ანუ ორივე იქნებოდა წითელი, ან ორივე იქნებოდა თეთრი, ამიტომ აქ ჩავწერეთ პლუსი. და აქ არის ორივე ბურთი განსხვავებული ფერის იქნება, ანუ ერთი წითელი და ერთი თეთრი, ამიტომაც რა დავწერეთ? გამრავლება. უდრის 64 გამრავლებული. ესე იგი 14-ის ფაქტორიალი 16-ის ფაქტორიალთან შეიკრეცა და აქ დაგვჭა 15 და 16, ხომ მართალი? და აქ დაგვჭა კიდევ 2, ხო? 2-ის ფაქტორია 2. 64 შეიკვეცა 16-ის ფაქტორიალთან. 16-თან და აქ დაგვჭა 4 და გამოვიდა პასუხი რა? 8/15. გარგით. შემდეგი.
ყუთში ორი შავი და სამი თეთრი ბურთულა. რა არის ალბათობა იმისა, რომ ერთდროულად შემთხვევით ამოღებულ სამ ბურთულაში თეთრი ბურთულა არ შეგხვდება. და ნახეთ, ახლა უნდა დავიწყოთ მსჯელობა. ესე იგი, რამდენ ბურთულას ვიღებთ? სამ ბურთულას. რამდენიდან? ხუთიდან. ანუ ქვემოთ უნდა დაიწეროს C 5-დან 3. ხო? ახლა ნახეთ. სამ ბურთულაში თეთრი ბურთულა არ შეგხვდებაო, ხო? ანუ 3-ვე როგორ უნდა იყოს? შავი. მაგრამ შავი ჩვენ რამდენი გვაქვს? 2. ამიტომ გვექნება ისეთი ვარიანტი, რომ თეთრი ბურთულა ამ სამში არ შეგხვდეს? არ ექნება, ამიტომ ზემოთ რა დაიწერება? 0. ამიტომ სწორი პასუხი რა არის? 0. შესაბამისად, ეს არის როგორი ხტომილობა? შეუძლებელი ხტომილობა. შემდეგ, ხუთში თეთრი და შავი ბურთულებია, სულ 42 ცალი. იპოვეთ იმის ალბათობა, რომ ხუთიდან შემთხვევით ამოღებული ბურთი იქნება თეთრი, თუ ცნობილია, რომ ხუთში კიდევ 6 თეთრი ბურთის მოთავსების შემთხვევაში, ეს ალბათობა 5/4-ჯერ გაიზრდება. Ну, თან ის არის სამკულიანი დავალება, შესაბამისად ჭირდება ამოხსნა. ხუთში თეთრი და შავი ბურთულებია, სულ 42 ცალი, მაგრამ რამდენია თეთრი და რამდენი შავი, არ ვიცით. მომართალი? შემდეგ ამოღებული იქნა თეთრი ბურთიო, ხო? რადგან თეთრ ბურთებზია საუბარი, თეთრი ბურთების რაოდენობა აღნიშნოთ x-ით. Ну, შესაბამისად, შავი იქნება 42-x-ით, თუ დაგჭირდეთ. ესე იგი, იპოვეთ ალბათობა იმისა, რომ 5-დან შემთხვევით ამოღებული ბურთი იქნება თეთრი. თუ 5-ში x თეთრი ბურთია და 5-ში სულ 42 ცალი ბურთია, მაშინ ალბათობა იმისა, რომ 5-დან ამოღებული ბურთი იქნება თეთრი, ტოლი იქნება x-ი შეფარდებული 42-თან. გასაგები? კი ბატონო. მოდი აღნიშნოთ y-ით ეს ალბათობა. რაღაცა y რიცხვი იქნება, ხო? წილადი რიცხვი. Ну, ან კი, აუცილებლად წილადი რიცხვი. ახლა ნახეთ. რა ხდება შემდეგ? თუ ცნობილია, რომ ხუთში კიდევ 6 თეთრი ბურთის მოთავსების შემთხვევაში, მაშინ თეთრი ბურთების რაოდენობა რამდენი იქნება? x პლუს 6. ხოლო ბურთების საერთო რაოდენობა, ანუ ომეგა სივრცეში რამდენი ელემენტი იქნება? 48. რატომ? იმიტომ რომ თუ 6 თეთრ ბურთს მოვათავსებ, მაშინ ბურთების რაოდენობა გახდება 48. მაშინო რა ხდებაო? 6 თეთრი ბურთის მოთავსების შემთხვევაში ეს ალბათობა, და რომელი იყო ეს ალბათობა? y-ი. 5/4-ჯერ გაიზრდება. ანუ რიცი ტოლია? 5/4 y-ისა. ნახეთ ახლა რას ვიზამ? მოვნიშნავ ამ ჩვენ ჩანაწერს. ორი ცვლადი აქ არისო აუცილებელი, მაგრამ ორი ცვლადით, ასე ვთქვათ, მსჯელობა ზოგჯერ უფრო მარტივდება და ამას დაუწერ წინ სისტემის ნიშანს. ესე იგი, ეს სისტემა გვაქვს ამოსახსნელი. როგორ ამოხსნათ? მარტივად. x-ი რას უდრის? პირველი განტოლებიდან 42 y-ს. და მეორე განტოლებაში x-ის ადგილზე ჩავსვათ 42 y-ი, ხო? მაშინ გვექნება 42 y-ს პლუს 6 შეფარდებული 48-დან უდრის 5/4 y-ს. მოდი ასე დავწეროთ, 5 y-ი შეფარდებული 4-დან. შევკვეცოთ 4 და 48, შეიკვეცება 4-ზე, აქ დაგვრჩება 1 და აქ დაგვრჩება 12. აქედან ჩხილებს გარეთ გავიტანოთ 6, ხო? და აქ დაგვრჩება მაშინ 1 და აქ დაგვრჩება 7, ხოლო ის 6 12-დან შეიკვეცება და აქ დაგვრჩება 2. Ну, გავამარტივი, ასე ვთქვათ, ხო? შეკვეცები. ამიტომ აქ დაგვრჩა 7y პლუს 1 უდრის
და ეს ჯვარედინა დორიანი გავამრავლოთ ამაზე 10y. შესაბამისად მივიღებთ რომ 5 მე 4 ჯერ გაიზრდება 3y 3y უდრის 1 და y უდრის 1/3. 1/3 არის რა? ეს ალბათობა. ჩვენ რაც გვეკითხებოდნენ, რამდენი ცალი თეთრი ბურთი იდო დასაწყისში, აბა ნახოთ, იპოვეთ იმის ალბათობა, რომ 5-დან შემთხვევით ამოღებული ბურთი იქნება თეთრი. ხო? ანუ გვეკითხებოდნენ y-ს პირდაპირ. პასუხი 1/3. პირდაპირ y-ი მივიღეთ. არც x-ის გამოთვლა დავკერდა და არაფერი. კი ბატონო. ესე იგი, ჩვენ მიმოვიხილეთ, ასე თქვა, ხტომილობებთან და ალბათობასთან დაკავშირებული გეომეტრიული ალბათობაც განვიხილეთ, დაკავშირებული დავალებები, რომლებიც ხდება ეროვნულ გამოცდებზე. ამით ჩვენ დავასრულეთ, ასე თქვა, როგორც დღევანდელი თემა, ასევე საერთო ჯამში ჩვენი 18 ვებინარი, რომელიც ალგებრის საკითხებს შეეხებოდა, როგორც გითხარით, არა მარტო ალგებრის, არამედ მონაცემთა ანალიზის და რიცხვების და ამ კუთხით გეომეტრიის ცალკე 18, ასე თქვათ, ვებინარი იყო და ამით ამოვწურეთ ყველა ის პროგრამული საკითხი, რომელიც განიხილება ეროვნული გამოცდების პროგრამაში. წარმატებებს გისურვებთ გამოცდებზე, კარგად ჩანდებოდეთ.